თბილისიდან მესტიამდე დიდი გზა უგზოობამ კიდევ უფრო დააგრძელა. ამ გზას პირობითად ჰქვია გზა ისევე როგორც აქაურ სასამართლოს სასამართლო და აქაურ პოლიციას პოლიცია. ეს მესტიის რაიონული სასამართლოა, სადაც პროკურატურა, ჯანდაცვა, სოცუზრუნველყოფა და კიდევ რამდენიმე უწყება ერთ შენობაშია თავმოყრილი. თუმცა მესტიაში ეკონომიამ კიდევ უფრო მეტი დატვირთვით იმუშავა და აქ მოსამართლეს სასამართლო პროცესის ჩატარება თავისავე კაბინეტში უწევს. ნუ აქეთ მდივანი, აქეთ ბრალდებელი სახელმწიფო პროკურორი და აქ კიდევ მე. ბრალდებული სად? ბრალდებული თუ ბადრაგით არის და იმით ვათავსებთ უფრო ამ მხარეს. ოპტიმიზაცია მესტიაში მოსამართლეებზეც მოხდა. კანონით გათვალისწინებული ორი მოსამართლის შტატიდან ერთი გურჯაანის რაიონს მისცეს. თუ მოსამართლე საგამოძიებო საქმეში ჩაერთვება, ან საქციელს გასცემს, უფლება არ აქვს შემდეგ ამ საქმეზე სასამართლო პროცესი ჩაატაროს. მესტიაში მეორე მოსამართლე არ არსებობს და საქმე მეზობელ, მაგრამ საკმაოდ დაცილებულ ზუგდიდში ან წალენჯიხაში იგზავნება. გამორთულია მომხდარი. აქაური მოსამართლის პრობლემები ამით არ მთავრდება. მის მიერ სამოქალაქო დავებზე გამოტანილი განაჩენიც მხოლოდ ქაღალდზე რჩება. მესტიაში ამ გადაწყვეტილებებს აღმასრულებელი არ ყავს. თუ აი ამ სისხლის სამართლის საქმეებით არ ვართ განებიურებული, სამაგიეროდ სამოქალაქო საქმეები არის საკმარისად. გამოგვაქვს გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილებები კიდია ჰაერზე. აი ამაზე გვწყდება გული, რომ განხილულია გაკეთებული, სხვა სასამართლოს ძალა არ აქვს, სხვა რა უნდა გააკეთოს, ამას უნდა აღსრულება. მესტიელები ნებართვის, ბეჭდის, მინდობილობის ან რეგისტრაციის გამოც ზუგდიდსა და წალენჯიხაში ჩადიან. მიზეზი ისევ დეფიციტია. მესტიას არც ნოტარიუსი ყავს. სვანებს უკვე სრული საფუძველი აქვთ იმის სათქმელად, რომ მესტია საქართველოს სამართლებრივ სივრცეს მოწყვეტილია. ნამდვილად არ არის მოქცეული სამართლებრივ სივრცეში სვანეთი. ფაქტიურად ნოტარიუსი არ არსებობს. და ეს ქმნის პრობლემას. ძალიან დიდ პრობლემას. მე პირადად აი ეს ძალიან დიდი პრობლემა შემექმნა. საბუთის დასამტკიცებლად რაღაცის რეგისტრაციის დიახ, მართვის მოწმობის იქნება ეს თუ შპს თუ რაღაც კერძო პირების ყველაფრისთვის გვიხდება ზუგდიდში ჩასვლა. აფრასიძეების ლიკვიდაციას ორთვიანი სიჩუმე მოყვა. ახლა სვანეთში სოფლიდან სოფელში გადაადგილება ისევ საშიში ხდება. დღეს მესტიის პოლიციას წესიერი შენობაც არა აქვს, რადგან ხუთ წელიწადში ერთხელ აქ პოლიციის თითო შენობა იწვოდა. ბოლო შენობა წელს 19 მაისს გადაწვეს. პოლიცია დოკუმენტაციის, ბეჭდის, არქივისა და შტამპის, მესტია კი უკვე საპასპორტოსა და საგზაო პოლიციის გარეშეც დარჩა. მესტიელი პოლიციელები ახალი მთავრობისგან დანაპირების შესრულებას ელოდებიან. სამი შენობა არის დამწვარი, სამივე ხანძრის შედეგად და ის მომენტის თამაშობს, რომ აი ეს ხალხზე ძალიან უარყოფითად მოქმედებს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ 98 თანამშრომლიდან 30% არის ამ 100%-იდან, ესე იგი, დაკომპლექტებული პოლიცია. დანარჩენი თანამშრომლების ვაკანსიაა. მესტიაში ამბობენ, რომ 10 წლის მანძილზე აქ სისხლის სამართლის საქმე არ განხილულა. არა იმიტომ, რომ მკვლელობა, ყაჩაღობა ან ქურდობა არ ხდებოდა. უბრალოდ ამ საქმეებს ტაბუ ედო. სხვა შემთხვევაში გამოძიებას პოლიციელი ან შენობა ეწირებოდა. მშვიდობისა და სამართლის საძიებლად მოსისხლე გვარების შესარიგებლად სვანებმა ისევ ძველი ადათი გაიხსენეს. აქ მამაპაპისეული სიმართლის უფრო ჯერად და ენდობიან. მე მამაპაპური სასამართლო უფრო მწამს, იმიტომ რომ ის წამდა ჩემ ბაბუას, მამაჩემს და ჩემი ბაბუებს ყველას, ბიძებს. იქაური სამართალიც გამოტანილი? იმას ჩვენ ვერ გადავუხვევდით. ფიცზე ვიღებდით მორჩე, დამთავრდა იმის საქმე. ხანდისხან არის ისეთი დანაშაულობა, რომ შენ მარტო არ გიჯერს და აქ გეტყვის, აბა ისინი მოგიდგეს გვერდით შენი საგვარეულო, შენი სახლის პატრონი ერთი მეორე და ისინი გამოდიან, როცა შენ პატიოსანი ხარ. თუ არა ხარ პატიოსანი, მაშინ არ მოგიდგება სხვა კაცი გვერდით. ადათმა და ხატმა მესტიაში ყველაზე მრავალრიცხოვანი გვარების შერიგებაც მოახერხა. ჯაფარიძეები და ნიგურიანები ერთმანეთს მკვლელობის შემდეგ გადაემტერნენ. ხატმა და ერთგულებაზე დაფიცებამ ისინი ახალ სისხლის ზღვას გაარიდა და გვარებს შორის მშვიდობა აღადგინა. ნეგურიანებს და ჯაფარიძეებს შუა იყო კიდევ, მაგრამ როგორც ასეთი კაი მედიატორებმა, კაი ხალხმა სვანური წესით ამათმა შეგვარიგეს და ვართ ასე შერიგებული, დაწყნარებული. შერიგებას ხშირად იძულებითი სახე აქვს. სისხლის ზღვის და მტრობით ოჯახი, გვარი, თემი და სოფელი წუხდება. ამიტომ მშვიდობაზე ისევ სოფელი და უხუცესები ზრუნავენ. მესტიის მუზეუმში დაცულ ამ ექსპონატებს მედიატორ მახშვის, ანუ მთავარი მომრიგებლის ჯოხი ქვია. ფიცის დადების და საქმის განსჯის დროს მახშვი სწორედ ამ ჯოხზე იყო დაყრდნობილი. ყოველ გახსნილ საქმეზე ის ჯოხზე თითო ჭდეს სვამდა. ამ ჯოხებიდან 100-ზე მეტი ჭდე მარტო აი ამ ჯოხზე არის დასმული, რაც იმას ნიშნავს, რომ მედიატორმა, ანუ შუამავალმა 100-ზე მეტი საქმე გახსნა და მოსისხლე გვარები ერთმანეთს შეარიგა. სვანეთში შუამავლები ხშირად უკვე დახურულ საქმეს უბრუნდებიან. ციხეში სასჯელის მოხდა აქ საკმარისი არ არის. ოჯახსა და სოფელში დაბრუნება მხოლოდ ადათობრივი სამართლით შეიძლება. ყოფილი პროკურორი და ყოფილი მოსამართლე დღეს მესტიაში მედიატორი, ანუ მთავარი მომრიგებელი, ნეზგა მეეზი გახდა. მან რამდენიმე წორით, ანუ სისხლით გადაკიდებული გვარი შეარიგა. ყველაზე მეტად ის ჯაფარიძეებისა და ჩართოლანების ნახევარსაუკუნოვან მტრობას იხსენებს, როცა ხატზე 80-მა კაცმა დაიფიცა. გავაგრძელე ის, რასაც ვერ ვაკეთებდი მოსამართლეობის პერიოდში და პროკურატურაში კანონის დაცვის სამსახურში შერიგების მომენტს მთლიანად და საბოლოო და საშვილიშვილოდ ვერ ქმნის სასამართლო. ეს შეუძლია მხოლოდ მედიატორულ სამართალს, ანუ ხატზე დაფიცებას. ამ დავას როგორც ჯაფარიძეების, ისე ჩართოლანების მხრიდან არაერთი უდანაშაულო ადამიანი შეეწირა. ბოლოს მედიატორები, შუამავლები გამონახეს. მათ მხარეებიც ენდობოდნენ და სოფელიც. თავად შუამავლები ორივე მხარის სიმართლეს ბოლომდე იძიებდნენ. ტყუილისა და ეჭვის შემთხვევაში მედიატორები მხარეების შერიგებაზე უარს ამბობენ, რადგან მათ ხატზე უნდა დაიფიცონ. ტყუილზე დაფიცება კი დღესაც როგორც ძველად ცოდვად ითვლება. ამ საქმეს შუამავლებმა ზუსტად 2 წელი მოანდომეს. ბოლოს რამდენიმე შუამავალი დარჩა. მოდავეები ტაძარში შეიკრიბნენ, სადაც მტყუან მართალი საბოლოოდ უნდა დადგენილიყო. დაფიცების დროს შუამავალი დამნაშავეს თხოვს საკუთარი თავი დაზარალებულის ადგილზე დააყენოს და ეკითხება, როგორ მოიქცეოდა ის დაზარალებული რომ იყოს, აპატიებდა და შეურიგდებოდა თუ არა მოდავეს. რაზეც შეთანხმებულია ორივე მხარე, ზუსტად ის უნდა ითქვას. მაგრამ უკვე ამათ ხო გამოაქვთ მედიატორებს განაჩენი შერიგებაზე, იმაზე აფიცებს ის მგრცემი. ღეის ამას იქით, რამდენადაც შერიგდნენ, თუ მათ შორის რაიმე მტრობა, ღვარძლი, ცუდის კეთება და სხვადასხვა ძალიან ისე დაჟე სიტყვიერი შეურაცხყოფა ეკრძალებათ და დამრღვევს დაზარალებული იქნება თუ დამნაშავე მხარე წყევლის. შერიგება და პატიება კი მუქთად არ ხდებოდა. დაზარალებულმა საზღაურად ან მიწა უნდა მიიღოს, ან საქონელი. ხშირად შერიგების შემდეგ მშვიდობის სანაცვლოდ დამნაშავის გვარი ან ოჯახი მქონების გარეშე რჩებოდა. 12 მოციქული და მე-13 გადამწყვეტი ხმის მქონე ნეზგა მეეზი სადაო საქმეს რამდენიმე დღეს ან ხშირად რამდენიმე წელსაც სწავლობს. რის შემდეგაც სვანები სვანური სამართლის მიხედვით სამართლის საძიებლად აქ ტაძრის ეზოში მოდიან. მედიატორ მოციქულებთან ერთად აქ მოდავე გვარები და თემებიც იკრიბებიან. ხშირად, როდესაც სასჯელი და დავა მძიმეა, დაჭრა მკვლელობა ან ყაჩაღობა, აქ მოდავე მხარეებში რამდენიმე სოფელი გამოდის. ხშირად აქ ისეთი დავა წყდება, როცა გამოძიება დასრულებულია, განაჩენი გამოტანილია, დამნაშავე გასამართლებულია და მას სასჯელიც მოხდილი აქვს, მაგრამ სვანები საბოლოო სამართალს აქ ტაძარში პოულობენ ხატზე დაფიცების დროს. ამ რიტუალში ყველაზე მთავარი ხატია. მას ან ტაძარში ტოვებენ, ან ტაძრისავე ეზოში გამოასვენებენ. ხატზე იფიცებს მოდავე მხარეები 12 მოციქული და მე-13 ნეზგა მეეზი. ეს ყველაზე მძიმე და წმინდა რიტუალია. მკაცრად ისჯება ის, ვინც ხატზე დაფიცების დროს ტყუილს იტყვის, ან შემდეგ ფიცს გატეხს.